ჩემო ძვირფასებო, ახლა მინდა ჩავწერო გაშლა ახალ პარტნიორზე. მოდი ვნახოთ, თუ გაქვთ ახალი დაწყებული ურთიერთობა, ვნახოთ რას მოგიტანთ ეს ახალი ურთიერთობა. რას მოგიტანთ? ვნახოთ ამ მოусმინეთ სიგნიფიკაციას, თქვენ სიგნიფიკაციას და მიხვდებით, რამდენად თქვენია ეს გაშლა შემოგარგება, ასევე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც მიტოვებს კომენტარს, შემოგარგება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. მაშინ დავიწყოთ სიგნიფიკაცია თქვენ. რა ხდება თქვენს ცხოვრებაში ამჟამად, როგორ ენერგიებში ხედავთ სამყაროს, ვნახოთ თუ გეცნოთ საკუთარი თავი, გააგრძელეთ ყურება. მაშინ ასე ვნახოთ, როგორ ენერგიებში ხართ და რა ხდება თქვენს ცხოვრებაში, თქვენს გარშემო როგორ ენერგიებია. რას გვეტყვის ამის შესახებ ჩვენი ძვირფასი დასტა, შემოგარგებო. ჩემო ძვირფასებო, მე მინდა გითხრათ, რომ ამ მომენტში შესაძლებელია თქვენს ცხოვრებაში რაღაც მნიშვნელოვანი არჩევანის, მნიშვნელოვანი რაღაც გადაწყვეტილების ეტაპზე იდგეთ ახლა ამ მომენტში. ეს არ არის გამორიცხული, რომ უკავშირდებოდეს წარსულში შესაძლებელია უახლოეს წარსულში გქონდათ რაღაც მარცხი, როდესაც რაღაც არ გამოგივიდათ. არ არის გამორიცხული, რომ ეს უკავშირდებოდეს ურთიერთობას, არ არის გამორიცხული, რომ ეს უკავშირდებოდეს რაღაც თქვენთვის მნიშვნელოვან რაიმე ცვლილებას, რომლის განხორციელებაც გინდოდათ, რომელიც გინდოდათ და რაღაც მოხდა შეფერხება. ანუ თქვენს უახლოეს წარსულში თქვენს რაღაც წინსვლას ჰქონდა რაღაც წინადადებას, არ ვიცი, შესაძლებელია რაღაც შემოგთავაზეს, რაღაც გინდოდათ, რომ არ ვიცი, საქმეში თუ ან შესაძლებელია ეს უკავშირდებოდეს გზას, ან ახალ რაღაც წამოწყებას, არ ვიცი, ერთი ნებისმიერი რამ შეიძლება იყოს და აი იმ საქმეში თუ იმ რაღაც წამოწყებაში, ან იმ ურთიერთობაში, რომელსაც რაღაც გეგონათ, რომ გაიმარჯვებდით, გეგონათ, რომ რაღაც სასიკეთოდ შეიცვლებოდა, აი ამ საკითხში რაღაც მარცხი განიცადეთ და დადექით არჩევანის ზღვარზე. ახლა თითქოს გაურკვევლობა გაქვთ, არ იცით როგორ მოიქცეთ. ზოგიერთისთვის ეს შესაძლებელია, გავიმეორებ, რომ საჯარო გაშლაა და ყველასთან იქნება რაღაც სხვადასხვა საკითხი, ხო? ზოგისთვის მნიშვნელოვანია პარტნიორი, ზოგისთვის რაღაც კარიერული წინსვლა, ზოგისთვის ფინანსები. ერთი სიტყვით რაღაც მნიშვნელოვანი არჩევანის წინაშე დგახართ, რაღაც პასუხისმგებლობის აღება გინდათ თუ გიჭირთ საკუთარ თავზე და არ იცით ეს როგორ გააკეთოთ, რა გადაწყვეტილება მიიღოთ. ზოგისთვის ეს შესაძლებელია იყოს ფინანსები, ასევე რაღაც მანძილთან დაკავშირებული, ზოგიერთისთვის შესაძლებელია იყოს რაღაც საკითხი, რომელიც უკავშირდება ფინანსებს, ზოგიერთისთვის შესაძლებელია ეს იყოს რაღაც ფინანსური დანაკარგი, ხო? ანუ ზოგიერთისთვის შესაძლებელია გზასთან იყო კავშირში და აი რაღაც ფინანსური შეფერხება, ფინანსური რაღაც დანაკარგი და აი ამ გეგმების ჩაშლას ჰქონდა ადგილი უახლოეს წარსულში თქვენს ცხოვრებაში, ერთი სიტყვით, თქვენი რაც არის, ის აიღეთ შემოგარგებო და ფაქტი ერთია ყველასთვის, რომ რაღაც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება გაქვთ მისაღები, რაღაცას მერყეობთ და აი ეს უკავშირდება წარსულს, უახლოეს წარსულს, რომელიც შესაძლებელია ან გზასთან იყოს კავშირში და ჩაშლასთან, აი ამ გეგმის ჩაშლასთან, აი ამ გზის ჩაშლასთან, რაღაც ზოგიერთისთვის ეს შესაძლებელია იყო რაღაც კარიერული წინსვლა და აი მარცხი, ზოგისთვის შესაძლებელია ეს იყო ფინანსური რაღაც დანაკარგი, რაღაც манипуляციები, დაპირებები ტყუილი, რომელიც აღმოჩნდა ფუჭით, ჩემო ძვირფასებო. აი ესეთ ენერგიებში იმყოფებით ამჟამად, თუ გეცნოთ საკუთარი თავი, მაშინ გააგრძელეთ ყურება, თუ არა და მაშინ ეს გაშლა არ არის თქვენთვის, ჩემო ძვირფასებო. მოდი ვნახოთ ახლა, ვისაც გეცნოთ საკუთარი თავი, რა ახალი პარტნიორის თემა გვაქვს. და ვნახოთ ახალი პარტნიორი, ახალი ურთიერთობა, რას მოგიტანთ. მოდი ვნახოთ სიგნიფიკაცია, მიფიქრეთ იმ პიროვნებაზე, ვინც გაინტერესებთ. სიგნიფიკაცია იმ პიროვნების, ვისაც ჩემი მაყურებელი უყურებს ამ გაშლას. სიგნიფიკაცია პიროვნების, ვისაც უყურებთ გაშლას, ჩემო ძვირფასებო. სიგნიფიკაცია იმ პიროვნების, ვისაც უყურებთ გაშლას. შემდეგ რას მოგიტანთ ახალს ეს ურთიერთობა, ახალ პარტნიორთან ურთიერთობა. რას მოგიტანთ ახალ პარტნიორთან
ურთიერთობა. შემდეგი კითხვა იყოს მოდი ასეთი, რა მოულოდნელობას შეიძლება შეხვდეთ ურთიერთობის განვითარების პროცესში, რა მოულოდნელობას შეიძლება შეხვდეთ ურთიერთობის განვითარების პროცესში, რა მოულოდნელობას შეიძლება შეხვდეთ ჩემი მაყურებელი. მეოთხე კითხვა მოდი იყოს ასეთი, რა უნდა გაითვალისწინოთ, დიახტავდებ, რა უნდა გაითვალისწინოთ და შემდეგ როგორ იქნება განვითარების პერსპექტივა თქვენთვის, ჩემო ძვირფასებო, ჩაიფიქრეთ თავად პერიოდი განვითარების პერსპექტივა ჩემი მაყურებლისთვის. მაშინ ნახოთ. დასის ძირზე მაქვს ნამდვილად თასის პაჟი, რაც იმას მიმანიშნებს, რომ ახალ ურთიერთობაზე, საკითხი სწორედ გვაქვს მომზადებული და დასტაც კარგად გვესაუბრება, ჩემო ძვირფასებო. ნახოთ სიგნიფიკაცია იმ პიროვნების, ვისთანაც გაქვთ ამ მომენტში ურთიერთობა, ჩემო ძვირფასებო, დახასიათება, ხო? პარტნიორის, ჩემო ძვირფასებო, არ არის გამორიცხული, რომ პიროვნება, რომელიც ვისთანაც გაქვთ ამ მომენტში ურთიერთობა, მას წარსულში ჰქონდა ოჯახი და ოჯახიდან არის წასული, მაგრამ რომ გითხრათ, რომ ამოვიდა ხმლის მეფე, რომ გითხრათ, რომ რაღაც კავშირი ბოლომდე გაწყვეტილი აქვს თავის ოჯახთან, არ იქნება მართალი, ანუ შესაძლებელია კონტაქტი და რამე არ აქვს, მაგრამ ემოციურ კავშირს გულისხმობს, შესაძლებელია ჰქონდეს ოჯახი, ანუ არ ჰქონდეს გაწყვეტილი ოჯახთან, არ არის გამორიცხული, რომ პიროვნებას ქორწინებიდან ჰყავდეს შვილიც, ჩემო ძვირფასებო, შვილიც ჰყავდეს, მაგრამ ამ მომენტში მინდა გითხრათ, რომ რაც შეეხება მის დახასიათებას, ხო? პიროვნება არის, იმპერატორი ამოვიდა, პიროვნება, რომელიც ძალიან იმპერატორი ამოვიდა, კიდევ აქ ხმლის მეფე, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, იცით რა არის, არ არის აქ გამორიცხული, რომ პიროვნება, რომელიც ყავთ ჩაფიქრებული, არ აკმაყოფილებდა ის ურთიერთობა, რომელიც ჰქონდა ოჯახთან და ოჯახიდან არის წასული, მაგრამ გავიმეორებ კიდევ, რომ შესაძლებელია მას არ ჰქონდეს გაწყვეტილი ემოციური კავშირი ფიქრებით მაინც ოჯახზე, რადგან შესაძლებელია, არ არის გამორიცხული, იყოს ერთ-ერთი ვარიანტიც, რომ პიროვნებას წინა ქორწინებიდან ჰყავს შვილი და სწორედ ეს შვილის მომენტი არის რაღაც ბავშვის თემა არის მისთვის ის ძაფი, რომელიც აკავშირებს წარსულ ცხოვრებასთან. პიროვნება შესაძლებელია ითქვას, რომ მატერიალური თვალსაზრისით დამოუკიდებელი პიროვნებაა, სტაბილური შემოსავლის მქონე, აქვს სამუშაო და მუდმივად ცდილობს, რომ შეიძლება ითქვას, ანუ რაღაც მეტს მიაღწიოს, არასოდეს არ აკმაყოფილდება რაღაც მიღწეულით, იმით რაც აქვს, არ არის ასევე გამორიცხული, რომ პიროვნებას უწევდეს გადაადგილება, ანუ ერთ ადგილას არ ჩერდებოდეს და ჰქონდეს ან ისეთი საქმე, ან ისეთი რაღაც სამუშაო, რომ უწევდეს ვთქვათ ერთი ადგილიდან მეორე ადგილას გადასვლა და ბევრი მოძრაობა ერთი სიტყვით. ცოტა ისეთი ეგოისტური პიროვნება, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ დიდად რომ თქვა, კი რა თქმა უნდა ზრუნავს თავის გარშემო მყოფ პიროვნებებზე, მაგრამ უფრო აქცენტი აქვს გაკეთებული რაღაც თავის პირად სურვილებზე. ამ მომენტში ისევ და ისევ გავიმეორებ, რომ თუ თქვენ ჩემო ძვირფასებო არ არის გამორიცხული, რომ პიროვნებას ჰქონდეს ამ მომენტში რაღაც დროებითი, არ ვიცი, შესაძლებელია ეს იყოს დროებითი პაუზა თავის ოჯახთან. ანუ დროებით იყოს მოცილებული თავის ოჯახს. თუ ასე არ არის, მაშინ ეს თქვენი გაშლა არ არის, ჩემო ძვირფასებო, იმიტომ რომ აქ მე ამომდის ოჯახის არკანები, რაც იმას მაფიქრებინებს, რომ პიროვნებას წარსულში ზურგს უკან ყავდა ოჯახი და ოჯახს მიჩვენებს ერთი სიტყვით და ეს ფაქტორი თუ არ არის თქვენს ურთიერთობაში, თუ იცით ნამდვილად, რომ თქვენს პარტნიორს ვისთანაც გაქვთ ამჟამად ურთიერთობა, არანაირი ოჯახი არ აქვს და რაღაცა, ეს თქვენი გაშლა არ არის, ჩემო ძვირფასებო. ამიტომ მიმოწდებით და ეს ინფორმაცია არ არის თქვენი მაშინ.
ხო, აქ არის, აქ მოვიჩვენებს ოჯახის არკანებს და ასე რომ ეს გაითვალისწინეთ. ამ მომენტში შესაძლებელია იყოს რაღაც გაურკვევლობაში, რაღაც ორი ვარიანტის, ორი კურდღლის დაჭერის მცდელობა აქვს პიროვნებას, რაღაც ორ ვარიანტს ათამაშებს და ანუ ოჯახი და შესაძლებელია თქვენთან ურთიერთობა. არ არის გამორიცხული რომ იყოს ეს ვარიანტი და ეს ფაქტორი უბრალოდ. ეს ფაქტორი ის რომ გაითვალისწინეთ, მაგრამ პიროვნება მინდა გითხრათ რომ მატერიალური თვალსაზრისით არის შემდგარი პიროვნება, მაგრამ ცოტა რაღაც ეგოისტური და თავის სურვილებზე, ასე ვთქვათ, პიროვნება, რომელიც თავის სურვილებს უფრო დიდ მნიშვნელობას ანიჭებს და რაღაც მიზნები აქვს თავისი ჩანაფიქრები და იმ ჩანაფიქრებისკენ მიიწევს. აი ასეთია ეს პიროვნება. მოდი ვნახოთ ახლა, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა, რას მოგიტანთ. ჩემო კარგებო, თასის რაინდით მოხვდება 10-იანი ხმალი და სამყაროს არკანი. რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა, ჩემო ძვირფასებო? ნუ შეიძლება ითქვას, რომ რაღაც თქვენი რაღაც სასიამოვნო შეიძლება ითქვას რაღაც რთული პერიოდის შემდეგ, რომელიც გქონდათ და რომელიც უკვე დასრულდა, რაღაც ახალ ემოციებს გააღვიძებს ეს თქვენში. ახალი ემოციების, რაღაც იმედის მომცემი იქნება თქვენთვის, ემოციური თვალსაზრისით, რაღაც ახალი სიახლე იქნება. არ არის გამორიცხული, რომ თქვენს საკმაოდ რაღაც ურთიერთობა, რომელიც დაასრულეს წარსულში და რომელსაც წერტილი დაუსვით, აი ეს ურთიერთობა რაღაცნაირად ეს ახალი ურთიერთობა იყოს დასაწყისი რაღაც ახალი ემოციების. კი, თასის რაინდი მეორდება აქ. ანუ ის ცხოვრება, რომელიც გქონდათ და რომელიც უკვე დაასრულეთ, მძიმე გამოცდილება, რაღაც ახალ ემოციებს შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში. იქნება რაღაც ფლირტი, ასე ვთქვათ, ყურადღება, რომელიც რა თქმა უნდა სასიამოვნოა და გავიწყებს და გაგრძნობინებს ადამიანს, რაღაც ამაღლებულ ემოციებს გიტოვებს. აი ეს მომენტი იქნება. მოდი ვნახოთ შემდეგი კითხვა, რა მოულოდნელობას შეიძლება შეხვდეთ ურთიერთობის განვითარების პროცესში. და ამოვიდა ის, რომ თუ ის ფაქტორი არ იცით, ჩემო ძვირფასებო, თქვენი პარტნიორის რომ რაღაც წარსულში რაღაც ჰქონდა ურთიერთობა, გაიგებთ და შესაძლებელია ის 7-იანი ხმალი ამოვიდა, ჩემო ძვირფასებო, ანუ შესაძლებელია რაღაც ტყუილს წააწყდეთ ამ პიროვნებისგან. შესაძლებელია რაღაც რაც დაფარული იყო თქვენთვის, ის გამჟღავნდეს და ეს იქნება თქვენთვის მოულოდნელი და მინდა გითხრათ, რომ ხმლის დედოფალი ამოვიდა, რომელიც მიმართულია პენტაკლის მეფისკენ. ანუ შესაძლებელია ამ მომენტში არ იცოდეთ, მაგრამ შემდეგ სამომავლოდ ეს გამჟღავნდეს, ის რაც თქვი თავში, რომ თქვენს პიროვნებას, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, წარსულში ჰქონდა რაღაც ოჯახი, ან შვილი, ან რაღაც ესეთი ფაქტორი, რაც თქვენ ამ მომენტისთვის არ იცით. ან თუ იცით, მისი მხრიდან შესაძლებელია რაღაც არასასიამოვნო ფაქტს და რომელიც ტყუილთან არის კავშირში. ნუ ფაქტია, რომ 7-იანი ხმალი კარგს არაფერს არ ნიშნავს, პიროვნება თავის ნამდვილ სახეს არაჩვენებს, ნიღბით არის, ნახეთ ამ დასტარში. პიროვნებას აქვს ნიღაბი მორგებული და ეს ფაქტორი გაითვალისწინეთ, ჩემო ძვირფასებო, რომ მოულოდნელობა შესაძლებელია იყოს ის, რომ პიროვნების ნამდვილი სახე დაინახოთ. ნამდვილი სახე, ანუ ის, რაც იყო მანამდე, ან აქამდე რაც არის, სულ სხვა რამ აღმოჩნდეს და სულ სხვა რამ დაინახოთ აი ამ ნიღბის იქით. ხო, რასთან არის კავშირში და შესაძლებელია ის, რომ ოჯახთან, რომელიც შესაძლებელია გყავდეთ წარსულში, არ აქვს კავშირი გაწყვეტილი, შესაძლებელია ეხმარება, კლავაც ხდება რაღაც ურთიერთობა მათ შორის, ჩემო ძვირფასებო, კი, და აქ შეყვარებულების არკანი ამოვარდა. აი ეს შესაძლებელია, ეს მოულოდნელობა გახდეს თქვენთვის ურთიერთობის განვითარების პროცესში, ამ ყველაფერს შესაძლებელია თქვენ შეხვდეთ. ეს კითხვა გავხსენით ახლა. შემდეგ რა უნდა გაითვალისწინოთ?
რა უნდა გაითვალისწინოთ და ის რომ თუ გაქვთ ურთიერთობა შეხვედრები, ჯერჯერობით თქვენი თავის ფასი კარგად იცით და ასევე გაუფრთხილდით თქვენს რესურსს, ნახეთ, 4-იანი პენტაკლი. გაუფრთხილდით თუ რაღაც გექნებათ ურთიერთობა ახლო, ურთიერთობა არ გაქვთ ამჟამად, თქვენი ფასი, თქვენი თავის ფასი და თქვენ რესურსს გაუფრთხილდით. ეს ნებისმიერი რამ შეიძლება იყოს, თქვენი დრო, თქვენი სილამაზე, თქვენი ფინანსები, თქვენი, არ ვიცი, ნებისმიერი პენტაკლი, ნებისმიერი რესურსი შეიძლება იყოს, რასაც უნდა გაუფრთხილდეთ. ეს არის რა უნდა გაითვალისწინოთ, ხო? კი, ნახეთ, ისევ პენტაკლი ამოვიდა, დავაზუსტე, 4-იანი პენტაკლი და ამოვიდა 9-იანი პენტაკლი. რადგან ჯერჯერობით ძალიან ბევრი საიდუმლო და დაფარულია, ძალიან ბევრი რამ არ იცით. ჯერ კიდევ იმ ურთიერთობაში, რომელ ურთიერთობაზეც უყურებთ, ჯერჯერობით ყველაფერი არ იცით. პიროვნება ბოლომდე არ იხსნება თქვენთან. არის რაღაც კითხვის ნიშნები, წყალქვეშა დინებები, რომელიც თქვენ არ იცით, რომელსაც თქვენ ამ მომენტში ვერ ითვალისწინებთ, ჩემო ძვირფასებო, ამიტომ მიენდეთ ინტუიციას მიენდეთ ქვეცნობიერს და ძალიან ბევრი რამე რაც დაფარულია, შეიძლება თქვენმა ინტუიციამ, ასევე ინფორმაციამ, რომელსაც შესაძლებელია მოიძიებთ, დაგეხმაროთ ამ ყველაფრის გარკვევაში. ეს არის რჩევაც ჩემო ძვირფასებო და მოდი ვნახოთ განვითარების პერსპექტივა როგორია განვითარების პერსპექტივა. მომდევნო პერიოდი თქვენ ჩაიფიქრეთ. იცით როგორია განვითარების პერსპექტივა. ადევნეთ თვალი, დააცადეთ მოვლენებს განვითარება. რომ თქვა რომ ძალიან სწრაფად განვითარდება ეს არ იქნება ასე. შესაძლებელია არის ურთიერთობაში, როგორც წეღან თქვი, ძალიან ბევრი რაღაც კითხვის ნიშანი, ქურუმი ქალის არკანი ამოვიდა აქაც, ძალიან ბევრი რაღაც დაფარული, რაც ემოციური თვალსაზრისით შესაძლებელია ახლა იმდენად ემოციურად ხართ, რომ ამ ყველაფერს ვერ ხედავთ და განვითარება ჩვენ გვაინტერესებს, როგორ განვითარდება, რომ თქვა რომ რაღაც სწრაფი განვითარება ვარსკვლავის არკანის მიხედვით თქვენს ურთიერთობას არ იქნება და შესაძლებელია ძალიან ბევრი რამე ცოტა დროთა განმავლობაში გაიკვეს და გამოვლინდეს ინფორმაცია, რომელიც ამ მომენტში არის დაფარული და ყველაფერი დადგეს შემდეგ თავის ადგილას. მაგრამ შესაძლებელია ამ მომენტში თუ არ გაქვთ ახლო ურთიერთობა, ასე ვთქვათ, და გაქვთ ინტერნეტ კომუნიკაცია, ეს ინტერნეტ კომუნიკაცია გაგრძელდეს, რაღაც მიმოწერა და ასეთი რაღაც პერიოდული ურთიერთობა სატელეფონო თუ ინტერნეტ კომუნიკაცია, ერთი სიტყვით, აი ესეთი ურთიერთობა გაგრძელდეს იმ პერიოდში, რა პერიოდშიც ჩაიფიქრეთ ჩემო ძვირფასებო. ისე რომ ეს ყველაფერი გაითვალისწინეთ, ნუ დაგვავიწყდება რომ ტარო კონსულტაცია ეს არის პროგნოზი, ჩემო ძვირფასებო, პროგნოზი, შესაძლო ვარიანტები, როგორ განვითარდება, ამიტომ ეს ინფორმაცია გამოიყენეთ თქვენ და სასიკეთოდ და არამც ეს არ არის, არ იფიქროთ რომ ეს არის დაპროგრამება. ნუ დაეპროგრამებთ თავს, რაც სასარგებლოა, ის მიიღეთ, ისე წარმართეთ, თქვენი ურთიერთობა გამოიყენეთ თქვენთვის სასიკეთოდ. სულ ეს იყო, მადლობას მოგახსენებთ და ნახვამდის ძალიან მაინტერესებს როგორ რეზონირდება, დამიტოვეთ კომენტარები, მადლობელი დაგრჩებით.